უნდა გავრცელებულიყო თუ არა ტელევიზიებით ბუტა რობაქიძის მკვლელობის ამსახველი ვიდეო კადრები, ახალი ამბების გადამღებმა ჯგუფმა თელავში მინი გამოკითხვა ჩაატარა. ადგილობრივების უმრავლესობა ფიქრობს, რომ მსგავსი ვიდეო მასალა ღია ეთერით არ უნდა გადაიცემოდეს. განსხვავებული მოსაზრება აქვს საზოგადოების გარკვეულ ნაწილს, მათი განმარტებით სასიამოვნო ნამდვილად არ არის ტელევიზიით მსგავსი ამბების მოსმენა და ნახვა, თუმცა ხალხმა სიმართლე უნდა იცოდეს. გამოკითხული მოსახლეობა ერთ აზრზე თანხმდება, დამნაშავე უნდა დაისაჯოს. ნამდვილად არ უნდა გავრცელდეს. სამართალდამცავი ორგანოები ისე უნდა მუშაობდნენ, რომ აი ახლა ქუჩაში ხდება ყველაფრის გარჩევა. ის კადრი იმიტომ არსებობს, რომ ამდენი ხალხის მონაწილეობა კი არ არის საჭირო. ხალხმა ხო უნდა ნახოს, რომ რა ჯალათები იყვნენ ეს ნაციონალები. დასაჯელი უნდა დაისაჯოს გენაცვალეთ და დავისვენოთ, არ უნდა გადიოდეს ესეთი კადრები. არ უნდა გადიოდეს. უკვე დაიღალა მოსახლეობა ამისთანა რაღაცების მოსმენით. დავიღალეთ შვილო, დავიღალეთ. რა ვიცი, აი უნდა გადიოდეს, მაგრამ ბავშვები უნდა მოარიდონ. აი ესეთი ისა მაქვს მე, რა ვიცი, რა. და რით ვერ დამთავრდა, რით ვერ დაისაჯნენ დამნაშავეები. რამდენი წელი 2004 წელში არ იყო ეგ სულ ყველაფერი.